მოგესალმებით. ეს გახლავთ გადაცემა კიდევაც დაიზრდებიან. ჩვენი თემა როგორც ყოველთვის გახლავთ გმირობაზე. გაგაცნობთ სტუმრებს. ლიკა მუგბანიანი, ინგა მარტიაშვილი, ბესიკ ჩიხლაძე, ლევონ შუბიძე. უპირველეს ყოვლისა შეუდგეთ ზოგად გამარტებას, რომ ჩვენი მოწოდება ყველასი ქართველებისა იყო და არის და უნდა იყოს გმირობაზე დაფუძნებული. იმიტომ რომ ყველანი უნდა ვისწრაფოდეთ რაღაცა გამორჩეული ხასიათის ტარებისკენ. ესე იგი, ჩვენ ქართველებს როგორც ძველთაგანვე გვახასიათებს მეტი სიმამაცე, მეტი გამტანიანობა, ერთგულება. თავისთავად არის ხოლმე ბევრი ჩავარდნა ჩვენს ერში, ჩვენს საზოგადოებაში და ეს შეიძლება იყოს ღალატის სახით, შეიძლება იყოს მეგობრის არ გატანის, ჩვენი პატივმოყვარეობის, ჩვენი არათამდაბლობის და იმ მავნეჩვეების, რომელიც ყველა შეიძლება ახასიათებს, მაგრამ ეს არ არის ქართველობა. ქართველობა პირველ რიგში არის ჩვენს ზნეობაზე, ჩვენს ტრადიციაზე, რომელიც იგივე მართლმადებლურ კუთხით არის და ეს არის მოწოდება იმისა, რომ გვიყვარდეს ჩვენი მოყვასი და მის გამო დავდოთ ჩვენ თავი. ჩვენი სტუმრები დღევანდელი გადაცემიდან გამომდინარე გვესაუბრებენ როგორც ისტორიული ფაქტებით, ასევე ლიტერატურის მცირედი გაფორმებებიც გვექნება და გთხოვთ მოგვისმინოთ და თქვენ ჩაერთოთ ჩვენს სულისკვეთებასთან ერთად ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ახალგაზრდობის აღშენებისათვის, იმიტომ რომ ყველა ერთმანეთს უნდა გავაძლიეროთ. ესე არის ნამდვილად და დამეთანხმებით, იმიტომ რომ ცალკე ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთებს, თუ არა ძალა ერთობაშია. ინგა, თუ შეიძლება დავიწყოთ, თქვენ ბრძანდებით ისტორიკოსი, შეგვახსენეთ და მოგვიყვანეთ ის მაგალითები, რომელიც ქართველ ერს ძველთაგანვე გამოძრავებდა. ანუ ეს ჩვენი თავდადების მაგალითები, მეფეების მაგალითები, წმინდანების მაგალითები, აი მაგალითად ვარ ცოტნე ჩადუნელი. ცოტნე ჩადუნელი, ესე იგი, ყველა ასოციაციას პირველ რიგში გააკეთებს ხოლმე ცოტნე დადიანის სახელთან და მისი გამოძახილი პირველ რიგში იყო რა, რომ ესე იგი მოყვასის სიყვარულით მან ხო ჩაიდინა ის საქციელი, ის გმირული საქციელი, რომელიც პირველ რიგში იყო სხვისთვის გაკეთებული და არა თავისი თავისთვის. ანუ მან გადადო თავისი ღირსება, თავისი პატივი, წავიდა სხვისი გულისთვის, ჩვენი ქართველი ჯარისთვის, ჩვენი ბიჭებისთვის, ესე თქვა და მან ის თავისი ტკივილი, თავისი მწუხარება გამოხატა თაფლის წასმით, რომელიც ყველა გააოცა, ყველასთვის იყო სამაგალითო და მან ეს თავისი ხასიათი წარმოაჩინა როგორც გმირობა ასია და ამ თავისი მაგალითით მან იხსნა ჯარი, მართლაც გაოცდა უცხოური, ასე ვთქვათ, თვალი ამისთვის მაინც არ იყო მეტად შეჩეული და მას უცხოელს გაუკვირდა, ხო, რომ ესეთი რაღაცა როგორ შეიძლება გააკეთო, რომ აი ამხელა ესე იგი შენი მოყვასის გულისთვის თავი გადადო, ესე როგორც არაფერი ესე და იგივე ვთქვათ თანაგრძნობა გამოყატა იმაში, რომ მეც მზადა ვარ თქვენთან და დასაღუპა და მეც მათთან ერთად მინდა ვიყო. და თქვენ თუ შეიძლება მოგვიყვანეთ, აი ჩვენი ქართველი წინაპრების მაგალითებიდან რა არის ჩვენთვის ღირსეული ქართველებმა დღეს, აი ახალგაზრდობამ რა უნდა გადმოვიღოთ, რა უნდა ვითვისოთ? დია, სიამოვნებით, გეთანხმებით ცოტნე, რომ ჩვენ საბედნიეროდ დიდი წარსულის, დიდი ისტორიის მქონე ქვეყანა ვართ. ჩვენ და საბედნიეროდ ძალიან ბევრია ჩვენი ქვეყნის წარსულში ისეთი მაგალითები, რომელიც დღეს დღევანდელმა თაობამ შეიძლება მისაბაც მაგალითად აქციოს. Ну, ცოტენ დადიანის გმირობაზე აღარაფერს არ ვიტყვით. თუნდაც იგივე მონღოლთა ბატონობის პერიოდი იყო, როდესაც დემეტრე მეორე თავდადებული ცნობილი არჩევანის წინაშე დადგა, გადაერჩინა სიცოცხლე, რასაც მოყვებოდა მონღოლთა კიდევ ერთი დამანგრეველი შემოსევა და როგორც თვითონ დემეტრე ამბობდა, მრავალი სული ქრისტიანე სიკვდილს მიეცემის, ეკლესია მონასტრები შეიმუსრებიან და ინგრევიან. მეფე იდგა არჩევანის წინაშე, გადაერჩინა საკუთარი თავი, მაგრამ რის ფასად? ქვეყანა უნდა ოხრებულიყო, ან წასულიყო ყაენს ხლებოდა და ეს უეჭველი და გარდაუვალი იყო, მეფეს ყაენის სიკვდილით დასჯიდა. და ცნობილი სიტყვები დემეტრეს, იმე დავდებ თავსა სულსა ჩემსა ერისა ჩემისათვის და არა დავიშლი ურდოსა წასულას. იმ პერიოდში ჩვენს ქვეყანას სწორედაც რომ მეფის მართლაც სულისა და სიცოცხლის სამსხვერპლოზე მიტანა სჭირდებოდა.
ეს იყო გმირობა, მისაბაძი მაგალითია ეს, მაგრამ მე ცოტა სხვა კუთხით მინდა დღეს გმირობა დავინახო. Ძალიან ბევრი ბავშვია და არა მარტო ბავშვი, თითქმის ყველა ასაკის ადამიანისაგან შემხვედრია ასეთი კითხვა, რომ გმირობა ეს წარსულში დარჩა, გმირობა ეს უკვე ისტორიის კუთვნილება, თანამედროვეობაში ჩვენმა თაობამ რა გმირობა უნდა ჩაიდინოს. დღეს გმირები აღარ არსებობენ. Ყოველთვის გული მტკივა ხოლმე, როდესაც აი ასეთი შინაარსის კითხვას ვისმე. Მე ვფიქრობ, რომ მაგალითი ბევრია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაგალითად დღევანდელმა თაობამ აუცილებლად გმირობა სიცოცხლის გაწირვა, სიცოცხლის საფრთხეში ჩაგდება, თუნდაც როგორც ცოტნემ ან დემეტრე თავდადებულმა დადო თავისი სიცოცხლე სამსხვერპლოზე. Ერთი სიტყვა წინადადება მინდა გავიხსენო პატრიარქის ცნობილი გამონათქვამიდან. ყველა თქვენი წილი საქართველო დაიცავით. დღეს ეგ ომია თქვენი დიდგორი, თქვენი ბასიანი. მე მგონია, რომ დღესდღეობით თანამედროვე ეპოქაში ახალგაზრდებს რაც შეიძლება უთხრათ და რა გმირობისაკენაც შეიძლება მოუწოდოთ, ეს არის ის, რომ მართლაც ყველამ თავისი დიდგორი თიომოს, ყველამ თავისი საკეთებელი აკეთოს. Da, პირველ რიგში რაც ჩვენს ახალგაზრდა თაობას მოეთხოვება, ალბათ ეს არის, რომ წინაპრების გმირული წარსული იცოდნენ, საკუთარი ქვეყნის წარსული იცოდნენ, საკუთარი ენა იცოდნენ და თქვენ თქმის არ იყოს მამული ელნა და სარწმუნოება, რომ გადაგვარჩენს და აქამდეც მოგვიყვანა და უამრავი ტკივილი აგვატანინა, ეს მაინც გმირობა მგონია თანამედროვე პერიოდში. Პირველში ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი წინაპრების წასული. რა თქმა უნდა, ვინ ვართ, საიდან მოვდივართ, რომ ვიცოდეთ საით უნდა წავიდეთ. შემთხვევითი ხომ არ არის, რომ აი ძნელბედობის ჟამს თუნდაც ავიღოთ მე-19 საუკუნე, როდესაც გაუქმდა ქართლ-კახეთის სამეფო, იმერეთის სამეფო და ჩვენი ქვეყანა რუსეთის გუბერნიად იქცა. რატომ იყო, რომ რუსეთის საიმპერატორო კარი პირველ რიგში რასაც დევნიდა, ეს იყო ის, რომ ქართული ენის გაკვეთილებს კრძალავდა, დედაენის სწავლება აიკრძალა, საქართველოს ისტორიის სწავლება აიკრძალა. რატომ? ჩვენი ელი, ჩვენი მომავალი ამას ეფუძნება, ჩვენს ენას და ჩვენს ისტორიას. აი, დიდი მადლობა. ლიკა, თუ შეიძლება გვესაუბრეთ თქვენს და მცირე ლიტერატურული მაგალითებიც რომ მოგვიყვანოთ, რომ აი თავდადება არ არის უბრალოდ, ხა ინგამაც ბრძანა რო, ეს იგი თავდადება არ არის მარტო ის, რომ შენ ბრძოლაში იყო სახელოვანი და იქ თუ ხმლით არ ახარ ამოღებული და ომში არ ახარ გაშილველზე, ისე თავს ვერ გამოიჩენ და ანუ სამაგალითოს ვერაფერს ვერ გააკეთებ, ხო? გმირობა ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ საქციელით, ანუ პირველ რიგში საქციელი, საგმირო საქციელი და არა მაინც და მაინც რომ ტანკის ქვეშ უნდა შეწვედა იქ თუ თავი არ აიფეთქიზე აფი არ გამოგივა. ესე იგი საგმირო საქციელი ჩვენ ყველამ უნდა გავაკეთოთ და ყველაფერში, ესე იგი, იგულისხმება ჩვენს ირგვლივ რაც გასაკეთებია. პირველ რიგში ის დავინახო და იმ წუთას ის გავაკეთოთ, ესე არის, ხო? აი თქვენ მოგვიყვანეთ თუ შეიძლება იგივე ლიტერატურიდან, იგივე ჩვენი ქართული ფესვებიდან, ესე ვთქვა, ხო? ეს მაგალითები მოგვიყვანეთ და განვავრცოთ თუ შეიძლება, მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა წარმატება გისურვოთ, რადგან ნამდვილად ესე ვთქვა, დეფიციტი არის დღევანდელ ცხოვრებაში და დღევანდელ საზოგადოებაში, ეროვნულობა, პატრიოტიზმი, რაც ქართული სულის კვეთებაა და რაც ქართველობასთან, ჩვენს წარსულთან არის დაკავშირებული. პირველ რიგში მე მინდა, რომ ქართველი ერს უსურვო, რომ არ დაეკარგოს წარსული, რადგან მოგეხსენება, თუ ჩვენი წინაპრების განძვილი გზა არ გვეცოდინება, ისე ძნელია შექმნა დაწყო და მით უმეტეს მომავალზე უკვე საუბარიც არაა, როდესაც არის ის შენი უკანა გზა, უკანა ცხოვრება. ჩვენი წინაპრები სისხლის უკანასკნელ წვეთსაც არიშურებდნენ იმისთვის, რომ ჩვენი რწმენა, ჩვენი მართლმადიდებლობა გადაერჩინათ და ჩვენი სამშობლოსათვის თავი გაეწირათ. და განა მე მათ შთამომავლებს უფლება მაქვს, რომ რაღაც ელემენტარული მატერიალური თუ თანამედროვე და გლობალიზაციის აღსავსე ცხოვრებაში რაღაც ელემენტარულ, ესე ვთქვათ, ფუჭ ცხოვრებაზე გავცვალო ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც, რასაც ქვია სამშობლო, რწმენა. მე ვერ დავეთახები იმას, რომ დაუშვათ მაინც და მაინც ომში წასვლით წდება სამშობლოსადმი სიყვარული. კაცთა შორის სათნოება, ჩემი აზრით, არის სამი სიტყვა, რომელიც თითოეული ადამიანის სულში და ხორცში უნდა ტრიალებდეს. ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებით, საქმიანობით, იმ საზოგადოებაში თუნდაც, სადაც ჩვენ მოღვაწეობთ,
შექმნათ ესე ვთქვათ გარკვეული ჯგუფები, რამოდენიმე კაციანი გავერთიანდეთ, სხვადასხვა თემებზე ვისაუბროთ, რომ არ ჩაგონდეს. ძალიან საინტერესო, ესეთი აზრები არის ყოველთვის ძალიან საინტერესო. თუ არ მიმოქმედეთ, ისე არაფერი არ გამოგვიგებს. რა თქმა უნდა, მთავარია რომ ეს სიტყვები გადაიქცეს პრაქტიკულ ქმედებაში გადავიტანოთ და ეს ჩემი იდეა არ არის პატრიარქი ხშიარდ ბრძანებს ქადაგებებში, რომ შექმნით ლიტერატურული სალონები, გაერთიანდით, ისაუბრეთ თქვენს წარსულზე, რადგან არ მოხდეს ყოველივე ჩვენში რაც დევს იმის დავიწყება. მოგეხსენება დღეს საქართველო და არა მხოლოდ საქართველო არის გლობალიზაციის პროცესში და ჩვენ ვალდებულნი ვართო შევინარჩუნოთ ჩვენი ნაციონალური ეროვნული ღირსებები და ეს თვით შეგნება არ უნდა დაიკარგოს ქართველებში, თორე ისე ჩვენ რო ვიცახოთ მხოლოდ რომ ხელები დავიწყოთ და ღვთისმშობლის წირხვეტი ქვეყანა საქართველოს და გადარჩება, თუ თითოეულმა ჩვენგანმა ინდივიდმა არ იმოქმედა, ისე მომავალი არ ექნება საქართველოს, რადგან მოგეხსენებათ ოჯახები შედგება ინდივიდებისაგან, ხოლო სახელმწიფო ოჯახებისაგან და ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვართ სახელმწიფო. ამიტომ თითოეული ჩვენგანი მონაწილეობს პოლიტიკურ, სოციალურ, საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ. და აი მე მიმაჩნია რომ აი ეს პრაქტიკული მუშაობა, რასაც ქვია შეკრებები, სხვადასხვა ლიტერატურული კურსები, ერთმანეთში გავაღვიოთ, არა ეგრძნობა. მე რაც მაქვს დაუშვათ ის სხვას გადავცე. ერთმანეთში გავაღვიოთ ის ნაკვერცხარი, რასაც შეიძლება, რამაც შეიძლება საბოლოო ჯამში ცეცხლი ააგიზგიზოს. და ესე იგი არ ჩაკვდეს ჩვენში ეს ეროვნული ღირსებები და პატრიოტული სულისკვეთება, რაც ქონდა გიორგი სააკაძეს, რაც ქონდა დავით აღმაშენებელს, თამარ მეფეს, ჩვენს წმინდანებს, ჩვენ საამაყო მეფეებს. ჩვენ არ გვაქვს ქართველ ერს, ჩემ თაობას არ აქვს იმის უფლება, რომ ყოველივე ეს დაივიწყოს. ჩვენ ბოთ ამის უფლება არ აქვს და თუ გნებავთ, მე წაგიკითხავთ ჩემს ლექს ანალოგიურ თემასთან დაკავშირებით, რაზეც საუბრობ. და ჩემი აზრით, ესეც პატრიოტული სულისკვეთებით მოგ დაწერილი და შეფასება თქვენზე იყოს. მე ჩემი სამშობლოს სიყვარული სისხლსა და გენში მაქვს გამჯდარი. ჯერა რომ მტერი ვერას დაგაკლებს, არც რას მოგტაცებს მტარვალი. თუ შენი ქვეყნის მთავარ სადაროჯოს ფხიზელი თვალები ჩეხარი, შენი რწმენა და შენი სალოცავი, შენი ავგაროზის ეს არის. მაღლამთის კიდეზე ძველი მონასტერი, ამაყად რომ გიამბობს ვინც არის, ის რომ დიადია და ზვიადია, გახსოვდეს იცა ის არის რაც არის. და მე ვფიქრობ რომ აი ეს რწმენა, სამშობლო და ეროვნულობა ყველაფერი ერთმანეთში არის გადახლართული და ყოველივე ჯაჭვივით არის და ეს არც ერთი ჯაჭვი არ უნდა გავწყვიტოთ და არ უნდა გამოვაკლოთ ერთმანეთს. გაიხარ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. კარგი ლექსი იყო. მადლობთ. გაიხარეთ, გაიხარეთ და იგრძნობა ყველაფერი, როდესაც ადამიანს შინაგანად აქვს მოწოდება იმისა, რომ უნდა გააკეთოს დადებითი და უნდა გააკეთოს სასარგებლო და მithumeres რომ ერთმანეთი უნდა გავაძლიოთ, ხარი ხარს უნდა მივიცეთ, ერთმანეთის გვერდში უნდა დავდგეთ. ქართველი ყოველთვის ერთობაში იყო, როდესაც ერთობაში ხედავდა მტერი, მაშინ იყო უძლური ისტორია. როდესაც ხედავდა ადამიანს დაჩეშანაკებულს და სული დაცემულს, იმის გინა 10000 იყოს ჩვენი ჯარი, მაინც არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ ჩვენი სულის კვეთება აშინებდა იმას ყოველთვის და ის მტარვალი ყოველთვის ძრძოლა ხოლმე იმ ერთობის წინააღმდეგ და ესე იგი ერთობის შიშით უკან გაემდა ხოლმე ფეხები, რომ ხედავდნენ ხოლმე ჩვენ ქართველებს გაერთიანებულს და ერთი რო შეებმებოდა ხოლმე 10-ში რო შევიოდა ერთდროულად, იმაზე განცვიფრებოდნენ ხოლმე და როგორ შეიძლება ეს ადამიანი ესე თავს აკლავდეს, ესე არაფრის გამო და ის არაფრის გამო კი არის სულის კვეთებით მიოდა იმას, მე მეორე რო ხედავდა ისიც იმას მიყვებოდა, ესე ძლიერობაში ერთმანეთში ესე ხდება ხოლმე. ხა ჩვენ პატარა გადახვევა რომ მოვიტევთ ხოლმე, ყველას ქონია ხოლმე, ბიჭებსაც ქონია ხოლმე, დამეთანხმებით ბიჭებო, რომ რაღაცა შეიძლება სირთულე იყოს, თქვა თან ქუჩაში არის ან რაღაცა ხდება ხოლმე, ავის დაის ქუჩაში ხო უნდა იყოს ხო, ყველგან შეიძლება მოხდეს ეს რაღაც. ერთობაში და ძალაში ხო ძალიან დიდი სიმკისე და სულიერება დევს. ანუ თუ ადამიანი ერთად იქნება და პირველ რიგში სხვიტყვილა კი არ უნდა დავჩაგროთ სხვა ადამიანი, არა, სიმართლისთვის. აი სიმართლისთვის უნდა ვიაროთ ყოველთვის წინ, ჩვენი კულტურისთვის, ჩვენი ტრადიციისთვის, ჩვენი ქართველობისთვის. იმაში კი არ უნდა დავდგი ჩემს მეგობარს, რომ იმან ვიღაცა რომ დაჩაგრა და მე იმის გვერდზე აღმოვშენ და თუნდაც ტყვილ უბრალოდ რაღაცა იმას თავზე რა ქვია გადავამტრიო ჯოხი და რაღაცა, არა, ეს დაუშვებელი არის. თუ რაღაცა ქართული სიტყვა ისა ითრგუნება იქ და ჩემს გვერდზე ადამიანს მანდილოსანს ან თქვათ პატივცემულ ადამიანს, რომელსაც თქვათ ჭირდება მხარდაჭერა ჩვენი გვერდზე ყოფნით, ხო ეს აუცილებელი ჩვენ ჩავიდნიოთ და გავაკეთოთ ის, რომ მას გვერდში დაუდგეთ და ერთობაში და გატანაში გამოდის ყოველთვის გამარჯვებული ადამიანი და ეს არის თავარი სულისკვეთება ამისი, რომ ძალა ერთობაშია. სულისკვეთება არის სულიერება, სულიერი სიმკიცე და ის ძლიერება, რომელიც ადამიანს სარწმუნოებიდან მოგოცემა, პირველ რიგში სიყვარულიდან მოგოცემა და თვით დადებ, თვით თავის ჩვენი შეწივით. ანუ ჩვენი თავი უნდა გავიღოთ სხვისთვის, ჩვენი რაც გაგვაჩნია, გადავდოთ და სხვას მიგუძღოთ ის ჩვენი ძალები, ჩვენი სულიერება, სიყვარული. ამაში მდგომარეობს და ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო, როდესაც
მეფე რეკლე მეორე წანისის ბრძოლას ვიძახ, როდესაც დამარცხდა სამბას მარაგველმა, რომ ანუ ვერ მოუსწრო ამს დაიგვიანა, როგორც მე ვიცი და მაინც იმის დამიუხედავად, რომ დამარცხდნენ და ვერ მიცოდნენ, რომ დაიღუპებოდნენ იმომში და მაინც შევიდნენ და მაინც შეებდნენ ტრის ჯარს. Da, თავიდანვე საქართველოს იცოდნენ რომ დაიღუპებოდნენ, მაგრამ მაინც თავიდანვე მათ საქართველოსთვის. აი, სწორედ ეს საქციელიც გმირობა არის, რა თქმა უნდა, მინდა აღვნიშნო. ძალიან კარგი, იმიტომ რომ პირველ რიგში თავისი პირადი გადადეს იმ ხალხმა, ხო? პირადი კეთილდღეობა და ის არჩიეს, რომ ჯობს სიცოცხლესა, ნაზრახსა, ხო? სიკვდილის სახელოვანი. ანუ თავი არის, რომ შენ შეხვიდე. შეხვიდე იმ ბრძოლაში. ცხოვრება არის ბრძოლა, ხო ესეა? ლევონ, დამეთანხმებით, რომ ესე იგი, ცხოვრება არის ბრძოლა და ჩვენ ყველანი ვალდებული ვართ ამ ცხოვრებაში გავიმარჯოთ. წაგების უფლება არავის არ აგვაქვს. როგორც მას ხوارმა ბრძანა, რომ მე ყოველთვის თქვენთანა ვარტო. თავი ომი მოგებული არის. თავი ომი რა არის? ანუ ბოროტზე დამარცხება და ნუგეშინია თუ იმის, რომ ვიღაცა თქვენ ხორცილათო დაგამარცხებთო. ხორცია თუ ადამიანი დაგამარცხებს, არ ნიშნავს, რომ შენ ამე დაგემარტა. გმირიცასი არ არის იმას თქვა, რაღაცა ხორცია შეიძლება დაემარცხა და ის ადამიანი აღარ არის სიტყვაზე, მაგრამ იმ ადამიანში ყველაზე მთავარი რაც იყო ის სულისკვეთება და სიყვარული და ის ეროვნული ფასეულობა, ხო? ის გადარჩა და ის მარადიულია და ის მაგალითი გადაედო მერე სხვას და ასე გაძლიერდა ის ქართველი ხალხი და ერი, ხო ესეა და თუ შეიძლება, ლევან, თქვენ ჩახედული ხართ სწავლობთ სასულიერო აკადემიაში და არის ბევრი მაგალითი სემინარიაში და არის ბევრი მაგალითი, როდესაც ჩვენ ძველი აღთქმიდან თუნდაც შეგვიძლია ავიღოთ, აი იობი მრავალნებული არის, არის სხვა მაგალითები, რომლებიც დიდი მოთმინების და თავდადება არის. ანუ პირველში გმირობა არის თავდადება. აი თუ შეიძლება მოგვიყვანეთ მაგალითები, რა შეგვიძლია ჩვენ ავიღოთ ჩვენი რელიგიური კუთხით, რომელიც წაგვადგება ჩვენ ქართველებს ყოველას. ძველი აღთქმიდან მე მინდა გამოყო აბრაამ მამამთავარი. აბრაამ მამამთავარი. აბრაამი ცხოვრობდა ისე, რომ რაც კარგია, სხვისთვის უნდა და რაც კარგი იყო, არიტოებდა თავისთვის და სხვას აძლევდა. სწორედ ეს არის მსხვერპლი. აბრაამი თავის დროს იკლებდა და სხვას ახმარდა. თავისი მოსვენების წილ მოყვას ემსახურებოდა. ეს არის ღვთისკაცი ბიბლიაში. ბესო, თუ შეიძლება ჩვენ ახლა ბიჭები ვართ, გვესმის, აი ადრეც ვახსენეთ, რომ შეიძლება რაღაცა სირთულე იყოს გარეთ, შეიძლება ვთქვათ ახლობლობაში, მეგობრობაში იყოს გასაკეთებელი ისეთი ჩასადენი იყოს, ისეთი საქციელი, რომელიც ჩვენის ყოველთვის სამაგალითო იქნება. აი ჩვენ გქონია ბევრი შემთხვევა სირთულეების მაგალითად, ხო? არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაღაცა პრობლემა არ ქონია. ესე არის და ყოველთვის ჩვენ ამ პრობლემების გადაწყვეტაში უნდა მონაწილეობდეთ. აი თქვენ მოგიყვანეთ მაგალითი, თქვენ გვითხარით თქვენი მოსაზრება, რომ აი რა გაგვაძლიერებს ჩვენ ბიჭებისთვის ყველაზე მთავარი რა არის? რა უნდა გვახსოვდეს? აი რა უნდა გვახსოვდეს? ანუ ერთობა ეს ვიცით, რომ კარგია, მაგრამ რა უნდა მივიცეთ ერთმანეთს, რომ გვერდში აი სიტყვა არ უნდა გავტეხოთ, ერთმანეთის გვერდში უნდა დავდგეთ, რა უნდა ჩვენ გამაძლიერებს სულიერებაში ჩვენი გამაძლიერება რა იქნებოდა და სამაგალითო რა შეგვიძლია ერთმანეთს ვაკეთოთ? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველა ჩვენთან განისვალდებულებაა ვამბობდეთ სიმართლეს. ასევე ჩემი აზრით, სუბიექტური აზრით, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ მე მეკუთვნის ეს აზრი, სხვა შეიძლება განსხვავებული აზრი ქონდეს. ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს წარმოადგენს შენი, რომ ვიყოთ მართალი ჭეშმარიტი ადამიანები. ჩვენ შეურაცხყოფასაც მოგვაყენებენ და თავი არის როგორ შევხდებით ამ ყველაფერს და სულიერად როგორ ავმაღლდებით ამ ყველაფერზე, თორე პატარა ასაკში ხარ რაღაც გწენია და ცოტა ემოციურ ნიადაგზე რაღაცები გვითქვია, გვიკადრებია, სხვისთვის ჩაგვიდენია, მაგრამ მიმტევებასაც დიდი ძალა აქვს. რა თქმა უნდა, მიმტევებლები თუ ვიქნებით, ეს პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ ჩვენ ვართ ალბათ უფრო სიკარგისკენ წასული ადამიანები და გმირს რაც შეეხება, ალბათ უფრო საქმით უნდა დავამტკიცოთ ეს ყველაფერი უახლეს ისტორიიდან. ჩემთვის აი ყველაზე ისეთი მისაბაძი გმირი იყო მაგალითად ილია ჭავჭავაძე, რომელიც მეთოდები ბრძოლის ადრე მართლა იყო ესე ძალაზე დამოკიდებული, ნუ გონებაც ახდა ამ ყველაფერს, აზრიც, მაგრამ უფრო ხმლით გვიწევდა ამ ყველაფრის დაცვა და აი შემდეგ უკვე ნენელა განვითარების ეტაპებზე სხვადასხვა მექანიზმები იყო ამ ყველაფრის და იქ ადამიანის დახმარება მარტო არ არის გმირობა. შენ ქვეყანას როგორ გამოადგები და ჩემთვის ცნება გმირის ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში სამშობლოს აყენებ წინა პლანზე. ისტორიაში მაგალითებიც ბევრია, რომ შვილიც კი
გაუწერიათ სამშობლოსთვის და საკუთარ თავს არეკუთნის, გმირი არის ხალხის საკუთრება, გმირი არის ხალხისთვის, გმირი არის ქვეყნისთვის. თუ ამას ვინმე მოახერხებს, რა თქმა უნდა, ჩემთვის ის იქნება ძალიან ისეთ მისაბაძი ადამიანი. ილია ჭავჭავაძე, რომელიც წმინდად არის შერაცხილი, ზუსტად ამისკენ იხსნება და სპეციალურად ამაში წმინდანად არის შერაცხილი, უფრო მას მისახლებს უსონ ხასმან და არს ასა ადგილს ამ ამას იხწოდა ზუსტად ისიც, რომ ქართველობაში პირველში ყოფილიყო ეროვნულობა, ანუ ერის თვითგამორკვევადობას უნდოდა რომ ესე ყოფილიყო პატრიოტიზმი და რა თქმა უნდა ერთსულოვნება და ერის შეკრა იყო და კარგულიყო. რა თქმა უნდა, ჩვენ ცოტა ისეთი მაგალითებიც გქონია, რომ ვიღაც გაგვიყიდია რაღაც, მაგრამ ეხა ამ თემაზე ცოტა შორს წავიდა საუბარი. ერთი შეკრული ერი უნდა ვიყოთ ერთ მუშტად და გმირებიც ბევრი გვეყოლება და კარგი ადამიანებიც. ინგა, თუ შეიძლება კიდე მოგვიყვანეთ მაგალითები, ისტორია ძალიან მრავალფეროვანი გვაქვს და მოგვეცით ის სიმკის და ის წყარო. დია. დია. დიდი სიამოვნებით. მოდით აი ასე დავაყენოთ საკითხი. ყველა ეპოქას მე ვფიქრობ, რომ თავისი გმირობის საზომი აქვს. წეღან თქვენ ბრძანეთ ცოტნე, რომ იყო პერიოდი, როდესაც თქვათ, სიცოცხლე ჭირდებოდა ადამიანს გაეწირა. ან გმირობა სულაც არ არის ის მხოლოდ, რომ ტანკს შეუვარდე და მოკვდე სამშობლოსთვის, ხომ? ბევრი ფორმით შეიძლება გმირობა გამოხატო. მოდით გავიხსენოთ 9 ძმა ხერხეულიძის დედა. ქალმა, რომელმაც 9 ვაჟი შობა, 9 ვაჟი გაზარდა და ერთ დღეს მიუძღვნა 9-ვე შვილი საკუთარ სამშობლოს. პარალელით მინდა გავავლო, ტკივილიანია, მაგრამ მოდით გავიხსენოთ აფხაზეთის ომი. აფხაზეთის ომში ყავდა ისეთი დედები, რომლებმაც ასევე საკუთარი შვილის სიცოცხლე გაწირა, საკუთარი შვილი მიუძღვნა სამშობლოს. საბედნიეროდაც და სამწუხაროდაც ასეთი დედები ყავს. მიუხედავად იმისა, რომ ამ ეპოქებს საკმაოდ დიდი დრო აშორებს ერთმანეთისაგან. აი მე მინდა მოვიყვანო მაგალითი, როდესაც თქვა სიცოცხლე კი არ ჭირდებოდა სამშობლოს რომელიმე კონკრეტული ადამიანის. სულ სხვა თუნდაც ავიღოთ ქუჯი, როდესაც ფარნავაზი ქვეყნის გაერთიანებას დაიწყებს და დადგება ის საკითხი, რომ ტერი უნდა გაერთიანენ, ტერი განდევნონ. ფარნავაზი ძალიან დიდსულოვანია. მე ვფიქრობ, ეს დიდსულოვნება კი არა იმ ეტაპისთვის, ქვეყნისთვის გმირობა იყო. და რატომ? საკუთარ ძალაუფლებაზე თქვა უარი. ხვდებოდა, რომ იმ პერიოდისთვისაც ერთობა და ძალაუფლებაზე უარის თქმა იყო საჭირო ქვეყნისთვის. და ფარნავაზს შესთავაზა, შენ მეფე და მე მონაშენიო. მართლაც ფარნავაზმა, უკაცრავად ქუჯი, ფარნავაზთან ერთობით, ძალაუფლების დათმობით, გაერთიანებით, მტერიც დაამარცხეს, განდევნეს და შეიქმნა ერთიანი ქართული, ქართლის ძლიერი სამეფო. ფიქრობ, ესეც იმ ეტაპისთვის გმირობა იყო, რომ თავის თავად არიომა, საკუთარისთვის არის ბრძოლა და საკუთარი ძალაუფლება დათმო და ემონა ფარნავას, არა პირდაპირი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ ეს მის ქვეყანას ჭირდებოდა. თავისი სიამაყე გადადო, თავისი პატივმოყვარება გადადო და აირჩიე ქვეყნის კეთილდღეობა, რაც ქვეყანას ჭირდებოდა. ანუ ისე მე რაც მჭირდება, არამედ სხვას რაც ჭირდება, იმას შევხეროთ, ხო? ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ირგვლივ ყოფ ხალხს რაც ჭირდება, ეს არის მთავარი. თორე ჩვენ ყოველთვის გვაქვს ხოლმე ჩვენ პირადი ღირსება, რომელიც გვეუბნება ხოლმე, არა მე უნდა ვიყო, ჩემი აზრი უნდა იყოს პირველი, მე უნდა გავიმარჯვო, არა, რაც ჭირდება ქვეყანას, სხვას რაც ჭირდება, ეხა რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მამულს, ჩვენს მეგობარს რაც ჭირდება, იმას თუ არ შევხედე, ხო? ჩემ პირადი ყოველთვის მე მომახჩობს და ძირს დამწევს. აი ეს არის ზუსტად გმირობის. და იუპირველესიც რა უნდა აკეთოს დღეს თაობამ და რა მისაბაძი მაგალითი უნდა აიღოს წარსულისგან. არჩევანის წინაშე რა აკეთოს? ჯერ ქვეყანას რა სჭირდება, ქვეყნისთვის რა არის უკეთესი და შემდეგ პირადული. სხვა შემხედო და მე ჩვენ თავზე მე გადმოვიხიროთ, ესე ვთქვათ. დია. ნიკა, თუ შეიძლება კიდე გაგვამდიდრეთ ლიტერატურული მაგალითებით? მე აი ეხლა საუბრობდნენ ქართველი დედები, ქართველი ქალი, როგორ წირავდა სამშობლოსათვის თავიანთ შვილებს. რა, აი ჩვენ წინაპრებს ქართველი დედებს რა უყვარდა თავიანთი შვილები სამშობლოსათვის რომ წირავდნენ? თუ აი რა საწავიდა ის ქართველი ქალები, რომლებიც ანთებულნი სამშობლოსადმი სიყვარულით, აი თუნდაც 9 ძმა ხერხეულიძე ვახსენეთ, ერთი და მეორე ძმას აწევდა საქართველოს დროშა და შემდგომ უკვე თავად დაიჭირა ხელში და თავად იცავდა საქართველოს სიმბოლოს. აი არ შემიძლია არ მოვიყვანო მაგალითად პატა სააკაძე და მისი დედა რუსუდანი. აი გიორგი სააკ
საკაძე ქართველი პატრიოტი, ქართველი ეროვნული ადამიანი, რომელმაც თავისი შვილი გაწირა იმ პერიოდში არსებული პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე. Და ჩვენ, ჩემი აზრით, არა გვაქვს იმის უფლება, რომ არ ვიყოთ უბრალოდ ეროვნულების სულიერად და ხორციელადაც. Დღეს მართალია დღევანდელ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ცდუნებები, ძალიან ბევრი გასართობის საშუალებები აქვს ჩვენ თაობას იმისათვის, რომ ეს თემები გვერდზე გადაიდოს, მაგრამ მე ვცდილობ, რომ ვფიქრობ, რომ თითოეულ ოჯახში არის დამოკიდებული ბავშვის, ესე ვთქვათ, პატარაობიდან მისი სულიერი თუ ხორციელი განვითარება. გააჩნია დედა რა კუთხით წაიყვანს პიროვნებას. აი, მოგეხსენებათ, რომ ბავშვი რომ იმბადება, პატრიარქის სიტყვების არ იყოს, ჩანასახი ყველასი არის ერთნაირი, მაგრამ გააჩნია ჩვენ მას როგორ განვითარებას მივცემთ. ამიტომ ჩემი აზრით თავარი არის, რომ ქართველი დედები, ქართველმა ქალმა თავისი ფუნქცია და თავისი მანდილი არ უნდა დაკარგოს და შემდგომ უკვე ოჯახსაც, ჩემი აზრით, არ შეექმნება ის პრობლემები, რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ. აი, ну, მე თვითონ პირველ რიგში თვითონ ის იყოს სულიერად გამდიდრებული, ხო, სულიერად ძლიერი მაგას. აი, თუ დაჩაგვიძია მაგალითი მოიყვან, როდესაც ბოლო ჟამის უამრავი ფილმებია გადაღებული და აი, როდესაც ბოროტი ამბობს, რომ მამას დავეტაკე, დავასაჭურისე, გავანადგურე თამეთროე, სტილზე გადავიყვანე, მაგრამ ოჯახი ვერ დავანგრიეო. და რა ვქნა, რა ვქნაო, ფიქრობს და მოიფიქრეს, რომ დედას დავეტაკებიო. იმიტომ რომ დედა ბურჯი, დედა სამშობლო, დედა ენა, დედა მიწა, ყველაფერი დედაზეა დამოკიდებული. ოჯახის განვითარება, მე რა თქმა უნდა, საშინაო საქმეებს გულისხმობ, თორემ რა თქმა უნდა, მამაკაცი ოჯახის თავია და მასია დაფუძნებული ყოველივე დანარჩენი, ასე ვთქვათ, საქმის გადაწყვეტა იქნება თუ მნიშვნელოვანი საკითხები, მაგრამ რაც ბავშვის აღზრდაზეა დამოკიდებული, ჩემი პირადი მოსაზრება, არა ძიძა უნდა ზრდიდეს და კომპიუტერი უმღეროდეს ნანას ბავშვებს, არამედ დედამ არ უნდა დაკარგოს თავისი ფუნქცია და დედა უნდა მოახერხოს ჩვენი პატარებისა, ჩვენი მომავალი თავის. მომავალში რომ დედამ, როგორც დედამ, ასევე მამამ, მაგას არ გამომიცხავ. ოჯახი. დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ დედა მარტო ოჯახი არა, ასევე მამამაც უნდა მოახერხოს ეს ოჯახი. მთლიან, ანუ ოჯახმა უნდა შექმნას პიროვნების უნდა ჩამოაყალიბოს თავისუფლი პიროვნება ოჯახმა, დედამ და მამამ. მარტო დედა ესე ვერაფერს ვერ იზამს. დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ მამაზე უფრო მატერიალური კუთხეა დამოკიდებული. ჩემი აზრით, იმიტომ რომ დღესდღეობით ქართული დედები საზღვარგარეთ არიან წასული იმისათვის, რომ მატერიალური კუთხით გამოკვებონ თავიანთი შვილები. ამისათვის ჩემ პირადი მოსაზრებაა. პირადი მოსაზრებით, ეს არის რამანუ საზღვაო არის ისე, ანუ რამდენი ოჯახი არის ისეთი, სადაც დედა წყავს და მამა წყავს. არ არის ეგრე, არის ისეთი ოჯახები, სადაც მამაა წასული, იმისთვის არის დედა. ეს რა ჩვენთვის საუბედუროა რომ მოიტანა ამ დროება, მე ამ დროება მე კიდე სხვა თემა, მაგრამ ოჯახი არის, ოჯახი ის არის მამა, დედა და რა თქმა უნდა, მამა და დედა უნდა გაზარდოს, თუ ჩამოაყალიბოს შვილი, ეს შეიძლება დედამაც გაზარდოს ცალკე და ჩამოაყალიბოს ის შვილი და ნამდვილ ქართულად და ცალკე მამამაც. ეს ამას ლევან, მე გული ეს რაღაცა არის, რას თქვენ ბრძანეთ, ხო ლევან, რაც ესე ვთქვა, ითქვა აქ, ეს არის ორი მხრივ, ორივე მართალისა ნაწილი არის, იმიტომ რომ თქვენ ხარაც ბძანეთ, ეს არის რომ ესე იგი ორივე მხარე უნდა იღებდეს ბავშვის ჩამოყალიბებაში მონაწილეობას, აუცილებელია და ლიკამ ხაზი გაუსვა იმას, რომ დედის როლი, მისი სითბო და მისი დამოკიდებულება ბავშვის მიმართ არის უმეტესად ყურადღება მისაქცევი ვიდრე მამისა. ანუ ამაში ის იგულისხმება, რომ დედასთან უფრო ახლოს არის ბავშვი თავიდანვე, დაბადებიდანვე, აი ძუძუს წოვიდან მოყოლებული ბავშვი უფრო ახლოს არის დედასთან, დედამ უნდა ჩააგონოს პირველ რიგში ის სულის კვეთება და დედები ზრდიდნენ ადრე, აი ვაჟკაცობას უნერგავდნენ ბავშვებს და მამა რო იცავს და მისი სიამაყე რო უნდა აიღოს და სიმამაცე და მისი ხო სულიერება რო უნდა აიღოს, რა თქმა უნდა ამაზე რაკი ორი აზრი არ არსებობს. კი, მამაკაცი არის ოჯახის თავი და თუ მამაკაცი არ ვერ გოჯახში, ის ოჯახი რა თქმა უნდა ვერ ივარგებს, მაგრამ დედაზე ეს თუნდაც ჩანახსახის პერიოდშიც კი ის 9-თვე, როდესაც ბავშვი ვითარდება, აი ის 9-თვეც კი ძალიან აი ასახვას პოვს შემდგომ დაბადების შემდგომ ბავშვის ორგანიზმზე და უკვე შემდგომ განვითარების ეტაპებში არც მაქვს საუბარი. თორემ რა თქმა უნდა დედა და მამა ორივე თანაბრად უნდა მონაწილეობდეს ბავშვის აღზრდაში, მაგრამ უბრალოდ ჩემი ტკივილია ის, რომ აი დედები წასულები არიან საზოგადოებრივ იმისათვის, რომ მატერიალური კუთხე უზრუნველყოფა და უკვე ფუნქციები შეიცვლის ეს და ეს არის პრობლემა, რომ დედა უნდა დარჩეს და ქალი ქალად და მანდილი მანდილად და მამაკაცი და ხმალი მამაკაცად და ხმალად. მე ესე თუ ყავს შეთქმული. კაი, ნამდვილად გეთახმები და ჩვენ გადაცემა დასრულს მიახლო და დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრებისთვის, იმ მაგალითებისთვის და რაც ყველაზე მთავარია, საიდანაც დავიწყე და ისევე ამაზე შევჩერეთ, რომ ესე იგი საუბარი არ უნდა იყოს მარტო საუბარი.
თქვათ და გავაკეთოთ. ესე იგი, ჩვენი წილი საქართველო, ჩვენს ირგვლივ რაც არის, დავიცვათ. ჩვენს მეგობრებში, ჩვენს საათესაურში, ჩვენს ქვეყანაში, რაც გასაკეთებელია, ყველანი ძალიან კარგად ხედავთ. Patara guris dadeba shegvilia, patara gavaketot. Mie shemilia lexi tsavikitkho, lexi tsavikitkhav. Mie shemilia ragatsa vigatsas utkhra, kargi sitqo, sitqva igos, tbili igos, damokidebo vigatsas da shughlia ragatsa gavashvelo is khalkhi kho, gavaketo. Gadavdo chem interesebi, svistvis movitmino, tavi dauharo, imitoro sajiro me gavchumde da ik mshvidoba igos. Ai aseti ragatsebi, chven namdlat tsin tsakvtsebs da is magalitebi rats აი ყველა ჩვენ ვისაუბრეთ სტუდიაში რომ ჩვენი წინაპრებიდან ჩვენი იგივე რელიგიური კუთხითაც ყოველთვის ამაზე გვხოვე მოწოდება ყველა ის თემა რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ აუცილებლად წავიღვან სიკეთისკენ და მოწოდებული უნდა ვიყოთ ყოველთვის იმისკენ რომ შევხედოთ სხვისას ანუ რა არის სხვისთვის უმჯობესი სხვისთვის კარგი ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენი მეგობრისთვის ჩვენი ახლობლისთვის და თუ ჩვენ დავინახავთ სხვისთვის რა არის გასაკეთებელი პირველ რიგში და მერე ჩვენსას გავაკეთებთ ეს უფრო წინ წაქვს ვიდრე აი მე ესე მინდა რომ გავაკეთო. ეს არის პატივმოყვარეობა, ეს არის ჩვენი დაცემული ბუნება, რომელიც ყოველთვის ჩვენს წინსვლას კი არ უკუნსვლას განაპირობებს. ასე რომ ვიღვაწოთ ერთმანეთისთვის, შევხედოთ სხვას, ჩვენს ქვეყანას, რაც ჭირდება ჩვენს სამშობლოს, რაც ჭირდება ჩვენს მეგობრებს და ჩვენს ახლობლებს და ჩვენს ოჯახს. პირველში ვიშრომოთ აი სხვისთვის. გავაკეთოთ, გვიყვარდეს ერთმანეთი მეტი მოთმინებით, თამდაბლობით და აუცილებლად ყველაფერი გამოვა. გამარჯობთ შემდგომშიც ამაზე საუბრობთ და დიდი მადლობა მოსმენისთვის და ყურადღებისთვის. კარგად ზარნებოდეთ.